როდესაც წმინდა ეკლესია ქართველთა განმანათლებელ ქალწულს, მოციქულთა სწორ ნინოს უგალობს, ამავე დროს განაცხადებს სათნოებასა და კეთილ მსახურებას მისი მშობლებისას. გვაუწყებს, რომ ნინო მხევალი ყოველთა მხსნელისა იყო აღზრდილი უბიწოებით, მტკიცე და სარწმუნოებით. წმინდანის დედმამა გამოირჩეოდნენ ქრისტეს მსახურებითა და ერთგულებით. წმინდა ნინოს მამა ზაბულონი, რომელი მხედრად მთავარი იყო, ის რომის იმპერიის ჯარში მსახურობდა და როდესაც რომის იმპერატორს აუჯანყდნენ ბრანჯები, ესენი გახლავან საფრანგეთის ტერიტორიაზე მოსახლე ძველი ტომები, მათ ჩასახშობად რომის იმპერატორმა გაგზავნა თავისი ლეგიონები, რომელთაც სარდლობდა ზაბულონი. აჯანყება ჩაახშეს და აჯანყებულებს სიკვდილით დასჯა ელოდათ. მათ განიზრახეს, რომ სიკვდილის წინ მონათლული იყვნენ, ანუ ქრისტიანობას იარებოდნენ და ზაბულონმა რომის იმპერატორთან უშუამდგომლა აჯანყებულ ბრანჯებს, რომ ისინი გაქრისტიანებულიყვნენ და თანაც შეეწყალებინათ. მართლაც რომის იმპერატორმა შეიწყალა ეს ბრანჯთა ტომი და ზაბულონი მიდის მათ ქვეყანაში, ეს ალბათ საგულისხმოა, რომ არის რეინის ოლქის მაცხოვრებელი მოსახლეობა და 10 საერისთაოს აქრისტიანებს იქ. ამ საოცარი ღვაწლის აღსრულების შემდეგ მიდის ზაბულონი წმინდა ადგილების მოსალოცად იერუსალიმში და აქ ღვთისნებით და მოღვაწე ქალის სარა ბეთლემელის შუამდგომლობით ქორწინდება იუბენალ პატრიარქის დაზე სოსანაზე. ზაბულონი ცოლთან ერთად კაპადოკიაში გაემგზავრა. ამ ღვთისსათნო ქორწინების ნაყოფია მოციქულთა სწორი ქალწული ნინო. აქედანვე ცხადდება, რომ წმიდა და კეთილი ლერწიდან აღმოცენდება კეთილი მტევანი. ხეთაგან კეთილთა ნაყოფი კეთილი და სათნო ღმრთისა. როდესაც ზაბულონისა და სოსანას ქალიშვილს 12 წელი შეუსრულდა, ნეტარმა მშობლებმა ყველაფერი გაყიდეს და ქალიშვილთან ერთად იერუსალიმში წავიდნენ. და საოცარია ჯერ კიდევ მაშინ არ იყო ასე მტკიცედ ბერობის ინსტიტუტი შემოსული ქრისტიანულ სამყაროში, მაგრამ სათავე წმინდა ელიას და ენოქის ცხოვრებამ დაუდო, ისე და ისე რამე თუ ზაბულონმა მიბაძა ელიას ცხოვრებას, რათა განდეგილად ეცხოვრა და სწორედ მას შემდეგ ის მონაგები რაც გაყიდეს კაპადოკიაში, უპოვრებს დაურიგეს და ნინო ბიძას მიაბარეს, თვითონ განდეგილად გავიდა, ნინოს დედა კიდევ დავდომილთა და ავადმყოფთა მომვლელად დარჩა. ამიერიდან ბიძის პატრიარქ იუბენალის კურთხევით ნინოს აღზრდა ღვთისმოშიშ დედაკაც სარა ბეთლემელს მიენდო. სამოციქულო ღვაწლისთვის განმზადებულმა ქალწულმა აღზმრდელისაგან შეიტყო ღვთისმშობლის ხარების, ქრისტეს შობისა და ნათლისღების, მისი ჯვარცმისა და აღდგომის შესახებ. განსაკუთრებულად შთამბეჭდავი აღმოჩნდა წმინდა ქალწულისთვის მაცხოვრის სუდარის, ჯვრისა და კვართის შესახებ მონათხრობი. იგი დაინტერესდა თუ სად იმყოფებოდა კვართი უფლისა და პასუხად მიიღო, რომ ხვდა იგი წილად ჰურიათა მცხეთელთა. არის ქვეყანა ჩრდილოეთისა და სამკვიდრებელი წარმართთა, შორის სპარსთა და ოვსეთისა და ქალაქი არს მცხეთა. ამის შემდეგ სენაკში განმარტოებული წმინდა ქალწული გამუდმებით ევედრებოდა ყოვლად წმინდა ღვთისმშობელს. მისი ცხოვრება განეგო ისე, როგორც ღმერთი ინებებდა და ღირს ეყო იგი ენახა მიწა, რომელიც ინახავდა კვართს უფლისას. ღვთისმშობელმა მოხედა მის ვედრებას, მოიხსენა ეს ქვეყანა, რომელიც თავად ხვდა წილად და რომელიც უფლის წმინდა მოციქულების მიერ განათლდა შემდგომში. ცნობილია ისტორიიდან, რომ ღვთისმშობელმა თავის დროზე ანდრია მოციქული გამოგზავნა და მან გააქრისტიანა ქართველთა ნაწილი, ისე რომ აქ პირველი ეკლესიაც დაფუძნდა, პირველი საეპისკოპოსოც დაფუძნდა, არსებობდა ქრისტიანული თემები და ამას ამტკიცებთ არქეოლოგიური მასალაც, მაგრამ მე-4 საუკუნემდე საქართველოში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად არ იყო გამოცხადებული. მას სჭირდებოდა, შეიძლება ითქვას, ხელახალი მოქცევა, ახალი განმანათლებელი და ეს სწორედ მე-4 საუკუნეში ქართველთა განმანათლებლად მოდის წმინდა ქალწული. ღვთისმშობელი გამოეცხადება წმინდა ნინოს და აუწყებს, რომ ჩემს რჩეულერთან, ანუ საქართველოში აგზავნის. ამ დროს ნინო უმწეუა
ის ეუბნება, მე ხო უმწეო ვარ, მე ქალი ვარ, მე დაბიო ვარ, მე უსწავლელი ვარ, მე ვერ შევძლებ ამას და ღვთისმშობელი ეუბნება, მე შენთან ვიქნები. და ამის ნიშნად მასთან მის გვერდზე სარწეთან ახლოს იდო ყლორტი ვაზის, რისგანაც ღვთისმშობელმა შეკრა ჯვარი, მისცა და უთხრა, ეს ჯვარი წაგიძღობა წინ, მე შენ არ მიგატოვებ არცერთ განსაცდელშიო. მართლაც ქალწულ ნინოს წამითაც აღარ მოჰკლებია ღვთისმშობლის მფარველობა. ამ მფარველობით დაიმედებული დაადგა იგი შორდა სახიფათო გზას და მის გულს შიში არ ეკარებოდა. მას შემდეგ, რაც პატრიარქისგან ლოცვა-კურთხევა მიიღო, წმინდანი ეფესელ დედაკაც დაიმგზავრა და ჩრდილოეთისაკენ გამოემართა. ქალაქ ეფესოში წმინდა ქალწულმა გაიცნო ულამაზესი ქალწული რიფსიმე, რომლის ცოლად შერთვა განზრახული ჰქონდა წარმართ იმპერატორს დიოკლეტიანეს. მაგრამ რიფსიმე მოარი თქვა ამგვარ პატივზე, მოინათლა და იმპერატორის დევნას განრიდებული თავის გამზრდელ გაიანესთან და ნინოსთან ერთად ეფესოს გაეცალა. სომხეთს მოღწეული წმინდანები საწნახელში იმალებოდნენ. ბოლოს მათ სომეხთა მეფემ თრდატმა მიაგნო და მანაც მოიწადინა რიფსიმეს ცოლად შერთვა. მაშინდელმა სომხეთის მეფემ გადაწყვიტა ცოლად შეერთო რიფსიმე, რაზეც უარი მიიღო და სწორედ აქ კიდევ ერთხელ ჩანს ღვთისმშობელი რომ ნინოს იფარავდა, ორივე აღესრულა. მოწამებრივად წმინდა ნინოს კი თმის ღერც არ ჩამოვარდნია, წმინდა ნინომ განაგრძო გზა. ზაფხულის დადგომისას მიაღწია ქალწულმა ჯავახეთის მთებს. ფარავნის ტბასთან მივიდა და იქ მეთევზეების საზრდელი გაიზიარა. აქვე შეხვდა იგი მწყემსებს, რომელთა შორის მცხეთელებიც აღმოჩნდნენ. წმინდა ქალწული შეაძრწუნა უჩვეულო სანახაობამ. იხილნა მთანი ჩრდილოისანი, ჟამსა ზაფხულისასა სავსენი თოვლითა. ამის მხილველი იგი ცრემლით ლოცულობდა და მადლობას სწირავდა უფალს. როდესაც ნინო ეკითხება თუ მცხეთა სად მდებარეობდა, ერთ-ერთი მწყემსი ამაყად ეუბნება, მცხეთა იქ არის, სადაც მეფენი მეფობენ და ღმერთები ღმერთობენო და სწორედ მიუთითებს, რათა დაჰყოლოდა მტკვრის ხეობას და მტკვრის ხეობა მიიყვანდა მას მცხეთაში. ძილში მას ბრწყინვალე კაცი გამოეცხადა. წერილი გადასცა და უბრძანა, რომ ის წარმართდა მეფისათვის მიერთმია. ამ წერილში აღბეჭდილი იყო სახარებისეულის სიტყვა, რომელიც მიუთითებდა, რომ დედაკაცური უძლურება ვერ დააბრკოლებდა მის მოციქულებრივ ღვაწლს და რომ მას წარმართთა ქვეყანაში სახარების ქადაგება ეკისრებოდა. ღვთისმშობლისადმი ლოცვითა და მადლობით მიდიოდა ქალწული მცხეთისაკენ. ქალაქ ურბნისში მან ნახა კერძმსახური, ასევე ებრაელი მოსახლეობა. ერთ დღეს წარმართულ დღესასწაულზე ხალხი ურბნისიდან მცხეთისკენ გამოემართა და ნინოც მათ გამოჰყვა. მცხეთაში ჩამოსულმა ქალწულმა იხილა, როგორ გამოვიდნენ მეფე მირიანი და დედოფალი ნანა კერპის სათაყვანებლად. მას ესმა ზარისა და ნესტვის ხმა და ერთმა ებრაელმა დედაკაცმა განუმარტა კიდეც, რომ ხალხი უსულო კერპს მიაგებდა პატივს. ქალწული კლდის ძირას განმარტოვდა და იქ ხელაპყრობით ილოცა ქრისტე მაცხოვრის წინაშე. აჩვენე ძლიერება შენი და ყავ სასწაული, რათა გიცნან ღმერთად ჭეშმარიტად. ამგვარი იყო მისი ვედრება და მართლაც სულ მალე ამინდის უეცარმა ცვლილებამ საშინელი ქარიშხალი და მეხისტეხა მოაწია შეკრებულ ხალხზე. გაქცეულები ერთმანეთს ცდილობდნენ, ირგვლივ ყოველივე განადგურდა. უბნებლად გადარჩენილმა წმინდა ქალწულმა კი ჯვარი გამოსახა ხეზე და 6 დღის განმავლობაში სალოცავად დარჩა ამ ადგილზე. ქართველები ამბობდნენ, რომ ჩვენი ღმერთიო ქალდაველთან ღმერთთან ბრძოლაში დამარცხდაო და აი ესეთი მithქვა-მოთქვა იყო მაშინდელ ხალხში. მის შემდეგ ნინო აგზელებს თავის მოღვაწეობას მცხეთაში, ის დაევანებს სამეფო ბაღში.
როდესაც წმინდა ნინო მცხეთაში კვიდრდება, ის უახლოვდება მცხეთელ ებრაელებს, მღვდელ აბიათარს და მის ქალიშვილ სიდონიას და მათგან იგებს მაცხოვრის კვართის შესახებ. აბიათარს და სიდონიას გააქრისტიანებს და ამასთანავე 50 ებრაელს. ამ ებრაელებს დანარჩენი ურიები საკუთარი თემიდან მოიკვეთენ. თუმცა შემდგომ წმინდა ნინო თავის ქადაგებლობას ავრცელებს და ებრაელების გარდა ადგილობრივ მოსახლეობას სხვებიც უერთდებიან მათ და ხდება მათი გაქრისტიანება. წმინდა ნინო სასწაულებს აღასრულებს სასწაულებრივად კურნებს ხალხს და სწორედ აი ამისი ძალით ადგილობრივი მოსახლეობა აღიარებს მის მიერ ნაქადაგები ღმერთის ჭეშმარიტებას და ისინი უკვე ქრისტიანულ რჯულზე მოექცევიან. ბოლოს, როცა სასწაული აღასრულა ნანა დედოფალზე და მის ძეზე, ნინოს საოცარი სიტყვებით დატყვევებული დედოფალი დაემოწაფა მას. თხოთის მთა, აქ სანადიროდ წამოსულმა, დაბნეულმა და საგონებელში ჩავარდნილმა მეფემ საკუთარი სულიერი სიბრმავე ხორციელი თვალით იხილა. დაბნელდნენ თვალნიჩემნი, ხოლო თქვენ ხედავთ ნათელსა. შეძრწუნებული ხმობდა იგი მხლებლების მიმართ. მან უბრძანა მსახურებს შევედრებოდნენ არმაზ და ზადენს, მაგრამ ამაო იყო მათი ლოცვა. ხოლო ამის შემდეგ იღებს მეფე საიდუმლო გადაწყვეტილებას და იწყებს მხურვალე ვედრებას. ღმერთო ნინოისო, რომელი ხარ ღმერთი ჭეშმარიტი, განანათლე სიბნელე ესე ჩემზე დამდებარე და გამომიბრწყინვე მე ნათელი, რათა აღვიარო სახელი შენი წმიდა და გადიდებდე შენ. მართლაც სულ მალე ღმერთმა განანათლა მირიანის მზერა. თხოთის მთაზე, როდესაც მირიანს მზე დაუბნელდა, ქართულ წყაროებში მოთხრობილია, რომ ის ვეღარ ხედავდა. თუმცა აქ საუბარია ის, რომ კონკრეტულად მეფე მირიანი ვერ ხედავდა, ხოლო სხვა დანარჩენი ხედავდნენ, მათთვის არ დაბნელებულა მზე. როგორც ჩანს წყაროებში საუბარი არის არა ასტრონომიულ მზის დაბნელებაზე, არამედ აქ საუბარია, რომ მირიანი იყო ბნელში, ის იყო კერძსახურების წარმართული სიბნელით მოცული და როდესაც მან აღიარა ქრისტე, ამით ის ეზიარა ღვთაებრივ ჭეშმარიტებას, ღვთაებრივ მზეს, ანუ ქრისტეს და ღვთაებრივ სინათლეს. პირველი ტაძარი, რომელიც ერთობით აღაგეს წმიდა მეფე მირიანმა და მოციქულთა სწორმა ნინომ, ყოლა წმინდა ღვთისმშობლის სახელზე აშენდა. ამის მერე კი მეფემ ბრძანა, მოეკვეთათ და ტაძრის ასაშენებლად გამოეყენებინათ მისი ბაღის კვიპაროსი. მოჭრისთანავე ხემსაოცარი სურნელი გამოსცა. ამასთან გამოაშკარავდა ნება ღვთისა. ტაძარი იქ კი არ უნდა აშენებულიყო, სადაც მეფე განისრახავდა, არამედ იქვე, სადაც თავდაპირველად ამოსულიყო კვიპაროსი, რადგან სწორედ ეს ადგილი იმარხავდა კვართს, სვეტის საოცარ სინათლეს გამოსცემდა. ჰაერში ღვთის ძალით გაჩერებულიყო და სურნელოვან მირონს გარდამოადინებდა. მოგვიანებით ძელი ძირს დაეშვა და თავისივე ძირს ისე შეუერთდა, რომ ნაწიბურიც არ დატყობია. ამის შემდეგ იგი არაერთ სასწაულს აღასრულებდა. საღვთოშიშით აღძრულმა მეფემ მრავალი ეკლესია ააშენა და როდესაც მღვდელმსახურების აღსრულება შესაძლებელი გახდა, კონსტანტინოპოლიდან გამოითხოვა სასულიერო პირები. როდესაც ხდება ქართლის გაქრისტიანება, ბიზანტიის იმპერატორი არის კონსტანტინე და დედამისი დედოფალი ელენე. დედოფალი ელენე ძალიან დაინტერესებული არის იერუსალიმში, წმინდა ქალაქში, მაცხოვართან დაკავშირებული სიწმინდეების მოძიებით და ჩვენ ვიცით ქრისტიანული ეკლესიის ისტორიიდან, რომ სწორედ მას უკავშირდება ძელი ცხოვლის, ძელი ჭეშმარიტების აღმოჩენა გოლგოთის მთაზე. როგორც ჩანს, აი ამის შესახებ ქართლის სამეფო კარიც იყო ინფორმირებული. და როდესაც ბიზანტიიდან ჩამოდის იოანე ეპისკოპოსი და მასთან ერთად მღვდლები და დიაკვნები, რომლებიც ნათლავენ ხალხს, შემდგომ მირიანი იოანე ეპისკოპოსს აგზავნის თხოვნით, რომ სიწმინდეები გამოუგზავნოს კონსტანტინე იმპერატორმა და კონსტანტინე იმპერატორი მართლაც მათ საქართველოში ატანს ძელი ცხოვლის ნაწილს, ამასთანავე მაცხოვრის სამსჭვალს, ანუ იმ სამსჭვალს, რომლითაც მაცხოვრის ხელები იყო ჯვარზე მიმსჭვალული და ფერხთა ფიცას, ანუ რაზეც დალურსმული იყო მაცხოვრის წმინდა ფერხნი და თანაც თხოვს, როგორც კი შეხვალთ საქართველოს საზღვრებში, მაშინვე ააშენეთ ეკლესია, სადაც აი ამ სიწმინდეს დაავანებთო და მათ შეუსრულეს კონსტანტინე იმპერატორს თხოვნა, ისინი როგორც კი საქართველოს საზღვარს გადმოკვეთენ, ერუშეთში აშენებენ ეკლესიას, სადაც მაცხოვრის ფერხთა ფიცარს დაავანებენ, შემდგომ მოდიან მანგლისში და
აქ აშენებენ ახალ ეკლესიას, სადაც დაასვენებენ მაცხოვრის სამსჯელს და აი ამის მერე ჩამოდიან მცხეთაში. და მიუხედავად იმისა, რომ მირიანი გულდაწყვეტილი იყო, რომ აი სიწმინდეები მცხეთაში არ დავანდა, ის ანუგეშეს, რომ აქ არის ყველაზე დიდი სიწმინდე მაცხოვრის კვართი, სადაც აშენდა სვეტიცხოვლის ტაძარი. აქ ამ ადგილას დღესაც საოცარი მადლი ტრიალებს. წმინდა სტეფანე პირველმოწამის სახელობის ტაძარი ანტიოქია, როგორც მას ანტიოქიელი მღვდელმთავრის სახელიდან გამომდინარე უწოდებენ, არის წმინდა ნინოს მოღვაწეობიდან შემორჩენილი პირველი ტაძარი ჩვენში. ერთობით იღწოდნენ წმინდა მეფე და მოციქულთასწორი ნინო. იგი წარმართავდა წმინდა ანდრიას მიერ დაწყებულ ქადაგებას. ევსტათი პატრიარქის გამგზავრების შემდეგ მოციქულთასწორი აღვიდა იმ მთაზე, სადაც დღეს ჯვრის მონასტერია. აქ ევედრა იგი ღმერთს. მისი ლოცვით მთისძირას აღმოეცენა სასწაულმოქმედი წყარო, რომელიც დღესაც არსებობს და იქ მცირე ზომის ეკლესიაა დაარსებული. ამ მთის ხისგან სამი ჯვარი გაკეთდა და ღვთის მინიშნებით ერთი აქვე დაიდგა. მეორე თხოთის მთაზე, მესამე კი ბოდბეში. მსოფლიო საქრისტიანო ქვეყნების ისტორიაში ერთადერთი შემთხვევა არის, როდესაც განმანათლებელი არის ქალი, წმინდა ნინო. ამის შესახებ როგორც ჩანს ქართველებიც დაფიქრდნენ თავის დროზე და ნიკოლოზ გულაბერიძე, რომელიც მე-13 საუკუნის ავტორი გახლავთ, ამ კითხვაზე ესე პასუხობს, რომ რადგანაც საქართველო ღვთისმშობლის წილყდომილი ქვეყანა არის და ღვთისმშობლს უნდა გაექრისტიანებინა საქართველო, ანუ ქალის წილყდომილი არის, დედა ღვთისას წილყდომილია, აი მან თავის ნაცვლად უკვე სამოციქულოდ აქ გამოგზავნა წმინდა ნინო. სასულიერო პირთა თანხლებით მიმოდიოდა წმინდა ნინო და ქადაგებდა წობენს, მთიულეთს, განანათლა ჭართალელნი, ფხოველნი, ერწოელნი, იქადაგა ჟბალეთში. კახეთში ჩასული კაწარეც გაჩერდა და მოაქცია დედოფალი სუჯი ერთად. წმინდა ნინო ბოდბეს მიიცვალა. მას შემდეგ, რაც უფლის წმინდა საიდუმლოს ეზიარა, მან მშვიდობით შეავედრა სული უფალს. ღვთის განგებით იგი ბოდბეშივეა დაკრძალული. მირიან მეფის სურვილი იყო, რომ იგი მცხეთაში გადმოესვენებინათ, მაგრამ სასწაული აღსრულდა და წმინდა ნინოს სარეცელი 200-მა კაცმაც კი ვერ დაძრა. მიხვდა, რომ ეს ღვთის განგებულებით ხდებოდა და თავად წმინდა ქალწულმა ინება, რომ ბოდბეში დარჩენილიყო, იგი დაკრძალეს იქ, სადაც გარდაიცვალა და სადაც დღეს წმინდა ნინოს სახელობის მონასტერი არის. წმინდა მეფე მირიანი და წმინდა დედოფალი ნანა კი სამთავროს დედათა მონასტერში განისვენებენ. მოციქულთასწორ ნინოს სახელთან არაერთი სიწმინდეა დაკავშირებული ჩვენს ქვეყანაში. უპირველესი მათ შორის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხელით შექმნილი ჯვარი ვაზისა, რომლითაც განათლდა ერი, თბილისის სიონის საკათედრო ტაძარშია დაცული. სასოებით ვევედრებით განმანათლებელს ჩვენსას, სულიწმიდის ხმატკბილ ქნარს, ქალწულ ნინოს, მარადის დაიფაროს ჩვენი ქვეყანა. სიტყვისა ღვთისა მსახურთა თანა მოსაგრეო და ანდრიას ქადაგებისა წარმართებაო, ქართველთა განმანათლებელო და სულისა წმინდისა ქნარო ნინო, ევედრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. ამინ.